Totalitarული რეჟიმების შესახებ დღეს ევროპის სახლში მსჯელობდნენ, სადაც სამ თემაზე საჯარო ლექცია პრაღის უნივერსიტეტის პროფესორმა წაიკითხა. მაიკლ სებეკმა წარმოადგინა საკუთარი ხედვა ტოტალიტარულ მართველობებთან დაკავშირებით. სებეკი ფიქრობს, რომ ტოტალიტარულ რეჟიმებს ხალხი ქმნის და რაც უფრო ძლიერი და მოაზროვნეა საზოგადოება, მათი დამონება დიქტატორებს უჭირთ. It's a complicated history. ჩემი საქართველოში ვიზიტი საქართველოს ჩეხეთის მეგობრობამ განაპირობა. ქართულ საზოგადოებას წავუკითხე ლექცია ტოტალიტარულ აზროვნებაზე. ჩემი მიზანია ყველა ადამიანმა იცოდეს, თუ რა საფეხურებით შეიძლება განუსვლა ტოტალიტარული რეჟიმიდან. ტოტალიტარული აზროვნების შესახებ ბატონმა მაიკმა ძალიან გასაგებად ძალიან უბრალოდ გადმოგცა, რაც ჩვენი ქვეყნისთვის აუცილებელია და ძალიან სასურველია, რომ მასიურად ახალგაზრდებმა ეს ისმინონ.